მოგესალმებით ტკბილებო, ძალიან მშვიდობისა. ამ დროს ვიდეოს არ ვიწყებთ ხოლმე. ეხლა არის ვის ნახევარი და როგორ შემცივდათ ამ ფურცკლა. ვის ნახევარია, გავაღვიძე 7-ზე. ჩემდა გასაოცრად მეძინა აი პატარა ბავშვით. საერთოდ არანაირი არაფერი, ძალიან წყნარად და მშვიდად. დღეს მივდივარ იქ. ისე სკრინინგში წადიო მითხრეს და სკრინინგში მივდივარ გოგოებო უბრალოდ უფასოდ არ მეკუთვნის, იმიტომ რომ 40 წლიდან არის მამოგრაფია. თორე ისე მანდი მივდივარ, ხო და კონსულტაციაშიც ფასს ვიხდია, თან არც ვიცი პირველად გავიგე იქ მამოლოგი და ფიქრობდი გიასთან ხო არ წავსულიყავი ციხისელთან, რადგან მაინც ვიხდით ხო კონსულტაციას, მაგრამ ეხლა რო გიასთან დავრეკო ალბათ 2 თვის მერე ჩამწერენ და ჯანდაბას წავალ, ახლა სადაც მივდივარ იქ და ნახოთ მერე გიასთან ვივრი ხოლმე 6 თვეში ერთხელ უნდა ვიარო, ეხოზე არ შეიძლება ესე, ან როგორ შეიძლება, რა ვიცი, ბოლოს გიასთან ვიყავი კი და ვიყავი, რა ვიცი, 11, 13, 15, რამდენი წლის წინ იყო, არ ვიცი, ამდრია რომ გავაჩინე მაგის მერე რა. ხო, 15 არ იქნებოდა, რაღაც 13 ალბათ ესეც, 11-13 წლის წინ. ანუ იმის მერე არ მივსულვარ, გოგოებო, წარმოიდგინეთ მკერდზე, ანუ ევა რომ გავაჩინე, ლაქტაცია მქონდა. არ მივსულვარ და თან კიდე ჯანდაბას არ მისულხარ, მაგრამ დედაჩემს რო ეს ქონდა, თან ახალგაზრდა ასაკში ქონდა, ან ჩემთვის არის ორმაგად და სამაგად რეკომენდირებული ეს ყურადღება რა. ხო და რა თქმა უნდა, ხა ვღელავ ძალიან, თან ახლა რასაც ვიკეთებ ეგ ხო შრეებში აჩენს ყველაფერს და ხო, მაგრამ გასაკეთებელია და უნდა გავაკეთოთ. ხო და ესე შემოტკბილებო, ეხლა დავლიოთ ყავა. საერთოდ არ მშია, რა თქმა უნდა, ამ დროს. მაგრამ მინდა რომ ყავა დავლიო. შანსი არის რომ დავლიო, ვარიანტი აქვს რომ დავლიო ხსნადი ყავას ნიგერსით, მაგრამ არ მინდა და მეორე ვარიანტი რომელიც მინდა ეს არის ნალექიანი ყავა, ტკბილი, თხილით, რაც მინდა. და ეგ გავაკეთოთ. ვაძინებო ბუნის შესაყვალად ეძინა, წუხარ გავიღვიძე და ის შესაყვალად ეძინა ბუნის წუხარ გავიღვიძე და ესე ჩემ ხელშია და თავი. ჩემი და ევა შორის შეძალე, ჩემ ხელში ჩავდი თავი და საყვარელი ძაღლია პოსტა არ ვიცი. იმაში ეწერა, რომელიღაც ჯგუფში არ ვიცი. პომერანული შპიცი დავკარგეთ და ვეძებთ. აი პეტერები რო არის, წითელი და პატარა. ხო და ისა გული გამისკდა, წარმოვიდგინე ბონიტა და გული გამისკდა. შემიდებილი ბონიტა.
7 გრამია. ზუსტად. ახლა შაქარი. ყავა მოვაყოლე, ამიტომ გადავყარე. 6 გრამი უნდა იყოს შაქარი და 7 ყავა. ანუ ესეთი შეფარდება არის, რაც მე მომწონს და აი ეს ჭიქ. მე ამზომ ეს ჭიქ. ჩემო მეზობელმა გაიღვიძა გარეთის სიგარეტს ეწევა. მაქსის ხოლმე ყავას სვავს ქარში, წვიმაში, ზამთარში, დღისით, ანუ დილას ადრე, დღისით, საღამომდე. რაღაცნაირად მიყვარს, რომ ხედავ. პატარა თებში ვინიცის სადიდის ეს იყოს პატიალ მშვიდობის. კარგებულად კბილებო.
ჩამონა. ნინ ჩემო გოგო მოიშორე გათავისუფლდი მაგ ფიქრებს, ვინ ყველაფერი კარგად არის. მადლობა ჩემო საყვარელო, დიდი მადლობა. ნინიკო, ჩემო ნინი შენ კარგად იქნები დღეს და ბედნიერად გავუშვი ცუდი ფიქრები. გაიხარებ მალე მე ამის მჯერა უფალი გფარავდეს. მადლობა ძირფასო. დიდი მადლობა ყველას გოგოებო. ისეთი კარგი გვერდში დგომა იცით, ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის ძალიან ძვირფასი არის. ჩემი თაკო არინერლონი აინახავ ყველაფერი კარგად იქნება. მადლობა ჩემო საყვარელო, ძალიან მიყვარხარ. ირინა ნინი აცი ფიქრო ეგრეთ რამეებს და უბრალოდ ხშირად იკონტროლე ჯანმრთელობა, რომ შვიდად იყო ღმერთმა დაგიფაროს ყველაფერი ცუდისკენ. მადლობა ჩემო საყვარელო. მარი ჩემო ლამაზო არი დარდო გადაიღებ და იქნები მშვიდად. მადლობა საყვარელო. ლიანინო მიყვარხარ. მადლობა ძვირფასო. ბაბი მე ნინი განვიცდი ძალიან უფალმა დაგიფაროს საყვარელო ცუდისგან ნუ ამბობ. მადლობა ძვირფასო. ყველაფერი საუკეთესო გექნება ნი უფალმა დაგიფაროს ყოველთვის. მადლობა საყვარელო. თამარა ეს წავიკითხე გუშინ და აი არ ვიცი გული გამithბა. ეს გოგო რამდენი წელია შრომობს, ზოგმა ახლა გაიცნო და მეძლებია ვუყურებ. მართალია ამჟამად არ მაქვს საშუალება, რომ წვლილი შევიტანო არხის განვითარებაში, მაგრამ როცა მექნება, აი წამით არ დამენანება მისთვის. აი ეს არის ყველაფერი ძვირფასო. ეს არის ყველაფერი. უბრალოდ იმდენი წელია ვუყურებ და არც კი იცით რამდენ რამეს აკეთებს და აკეთებ და ხალხისთვის, მაყურებლისთვის პირდაპირ. თუ ირიბად ყველა დღე ენერგიას დებს იმაში, რომ ხალხი უფრო მეტად განვითარდეს. მოიშოროს სტრესი, დეპრესია, კომპლექსები, ჩაუყმევდნენ სულს, გულს, ტრავმებს, დაამსხვრენ მახიჯის სტერეოტიპები და ამას მარტო ისე კი არ აკეთებს, რომ ჩვენ დაგვიქნიოს თითი შორიდა და სხვებზე ილაპარაკოს, არა ამას აკეთებს საკუთარ მაგალითზე რბილად, უმტკივნეულად, გვაშორებს უამრავ სტრესს და ამას უნდა დაანახოთ ასევე იმას, როგორ უძლებს ამდენ უარყოფითს, დადებითთან ერთად გაუძლო ადამიანის მოწულე ხალხს, ბოროტ აზროვნებას, ამდენ სხვადასხვაგვარ ენერგეტიკას, რაც აქ ტრიალებს და ეს გოგო ეჯახება და ეს არის გმირობა და შემოდის მაინც ყველა დღე და გვესაუბრება, გვიღიმის თავის ცხოვრებას გადმოსცემს. ერთი წუთით არ დაუკარგავს მოტივაცია, სიყვარული, ადამიანობა, არ გაუხეშებულა, გაბოროტებულა, შეინარჩუნა ყველა ადამიანური კეთილშობილება და წარმომიდგენია, რამდენი ბოროტული არა ადამიანური კომენტარი წაუკითხავს და რამდენი ბოროტი ადამიანი უნახავს აქ და არა მარტო აქ და რაზეა საუბარი, რომ დაუძალებლად ვისაც სურვილი გვექნება გავახაროთ, ხალხო ნინი კი მამაცია, მაგრამ ქვადაკლდე ხო არა ადამიანია, სჭირდება ყველაფერი ადამიანური და თუ გავახარებთ და იქნება მეტი შემოსავალი, ეს იქნება დიდი სიკეთე ჩვენგანაც, იმის საპასუხოდ, რასაც აკეთებს და არავის თხოვს და ავალდებულებს თან, რაც მთავარია ამ ადამიანს აქვს საოცარი თვითმორალი, სამყაროს და საკუთარი თავის განცდა, დონაცია რომ იყოს სასირცხო, ან რომ ტეხავდეს და მიჯერეთ ეს ადამიანი არც კი ისაუბრებდა ამაზე. აი უბრალოდ თქვით რამდენჯერ ცუდ განწყობაზე ყოფილხართ და მისი ვიდეოებით გამოსულხართ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ სულში ჩავწდომია და ნამდვილი ყველაფერი მასთან და რამდენჯერ პრობლემისგან გული გადამიყოლებია მე პირადად მისი ვიდეოებით. მიდი აბა ფსიქოლოგთან ყველა დღე და განიტვირთე რამდენ თანხას აიღებს. ნინის ვიდეოები არის თერაპია ყველაფერთან ერთად და დიახაც მას ეკუთვნის წახალისება და ანაზღაურება, უფალმა დაგლოცოს ნინი და ჯანმრთელობა, სიხარული, ბედნიერება მოგცეს, პატივს გცემ პირველ რიგში შენი ადამიანობის გამო. უღრმესი მადლობა ჩემო ძვირფასო, ჩემო საყვარელო. აი უღრმესი მადლობა. ეს ის არის, რომ შენ მემხედავ წლების განმავლობაში, შენცი ჩემი სული. ძალიან ბევრჯერ შემჩნევია, რომ არიან ადამიანები, რომელიც თავად არიან დარეგისტრირებული და თავად უწერენ თავის თავს კომენტარებს. ასეთ კომენტარებს, რომელიც არასოდეს მე არ გამიკეთებია ჩემი თავისთვის და როცა ამას სხვა ადამიანი წერს, აი ასეთ სიტყვებს, ასეთ ხედვას, როგორითაც შენ შეგიძლია შენი თავი დაინახო, ეს ჩემთვის იმხელა რამეა, ეს ჩემთვის იმხელა დახმარება, იმხელა მოტივაცია, იმხელა სიყვარულია, იმხელა, აი როგორ გითხრა, ტრამპლინია, რომელიც მაფრთიანებს, აი მიდი და გაშალე კამარა, აი
სულ რო 10,000-ობით იყოს ვირთხა, შენნაირი ნათელი სულის ადამიანი ერთი რო იყოს, მაინც, ანუ ეს იმხელა ძალას მაძლევს, ეს აი ვერ აგიწერ გუშინ წავიკითხე და უფრო პატარა პოსტი იყო. ეხლა ანუ დაურედაქტირებდა და უფრო დიდია რა და ანუ ჩავტკბი და გავბედნიერდი. უღრმესი მადლობა შენ ძვირფას. აი წარმოიდგინე ეხლა ჩემთვის ნახე ხომ ამბობ ხოლმე სიტყვა მეთქი ძალიან მნიშვნელოვანი არის მეთქი საჭირო დროს საჭირო სიტყვა. ეხლა დღეს ჩემთვის ამაზე კარგით რითი უნდა დამეწყო დღე არც ვიცი. ძალიან დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა. აბედნიერი ვარ. აბედნიერი ვარ, რომ შენაირი ადამიანი მიყურებს. ჩემთვის დიდი პატივია, მადლობა ძვირფასო. უნდა მბურცკლა კიდე სულ. ოღონდ ახლა სიცივისგან კი არა. სიხარულისგან. ეს მინდა რომ ავპინო. მარი. გლდანში რომ შემოხვალ მარჯვენა მხარეს არის სითი მოლი. მაკდონალდსის მოლში კი ეგ ვიცი, რომ გამოცდები მოლს და მოლის წინ შუქნიშას, მაგის შემდეგ გამოცდები ორ შუქნიშას და აი მათ მარჯვენა მხარესა დიდი ბაზარი, თევზი, ხილი, პოსნეული და რა აღარ. თუ სურვილი გიქნება დაგხვდები მეტროსთან და ყველაფერს დეტალურად გაჩვენებ, რაც დაგაინტერესებს. დიდი სიამოვნებით და იმდენი კარგი ობიექტია, ისეთი მრავალფეროვანი და კომფორტული დარწმუნება შეგიყვარდება ხშირად ივრი. ვაიმე რა საყვარელი ხარ, მარი. ძალიან დიდი მადლობა საყვარელო. ეკაჯი ღმერთის იმედი და წმენით იყავი და ყველაფერი კარგად იქნება. მადლობა ძვირფასო, დიდი მადლობა. ნინ დედა ჩემიც მკერდი სიმსივნით დაიღუპა. ოპერაციიდან 2 წლის შემდეგ, ვაიმე. არ ვფიქრობ არასდროს, რომ მეც იგივე შემთხვევა, ანუ გეშინია ყველაფერი კარგად გექნება, არ ვფიქრო ცუცე არასდროს. არა, მეც არ ვფიქრობ იგივე შემთხვევა, უბრალოდ მედიცინურად და გენეტიკურად დიდი ალბათობა არის. იმიტომ რომ გენეტიკურია ეგ და შეიძლება ჩვენ არც გქონდეს ეგ გენი. მაგრამ მაინც ანუ კონტროლი საჭიროა, აუცილებელია. სული კონტროლი. და რამდენი წლის იყო? გვიან გაიგო, ხო? მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი ლაკოდახში, ვინც ადრეულზე მიუსწრო. 100 წლამდე იცოცხლის ნამის. ზოგს მკერდი მოკვეთილი ჰქონდა. მაგრამ და ჩემი ძალიან გვიან მივიდა. მაგარი ყველაზე ცუდი. არ უნდა გადავდოთ ხოლმე. აი თუ ისე ვარ მოვიშორო. მონიკა, ყველაფერი კარგად იქნება, აგერ ნახავთ, აი მახსოვრე ჩემი სიტყვები. ამენ ძვირფასო, ამენ, ამენ. გამაგაითხრილე. გამიყვარს. გამიყვარს, აი. კარგად რომ დაღაჭა ბაჟეთ რო იქცევა. ეგ გემოყვარს.
ლელა რა კარგი ადამიანი ხარ, მიყვარხარ ძალიან, მე ძალიან მიყვარხარ, ჩემო ტკბილო. ბედნიერი დღენი ჩემო ლამაზო ერთი კვირა. ისეთ ცუდად ვარ უმადობა დაბალი სიცხეები გულისრევ შეგრძნება. საჭმლის სულსაც ვერ ვიტან ეგეთი ვირუსები ამოდებული თავს გაუცხელი შეძლებითი და აი მე ვიყავი ეგრე. მე ვიყავი ეგრე სიცხე არ მქონდა, მაგრამ უმადობა მქონდა. გულისრევი შეგრძნება არ მქონდა, მაგრამ საშინელი სისუსტე მქონდა, აი კატასტროფული. და მე რომ არ მექნება, ეგ მაკვირვებდა. გაგივლის საყვარელი, მაგრამ აი ხანგრძლივია. გონი 10 დღე მქონდა მე. ირმა არაფერი გექნება ცუდი საყვარელო, განცდა რომ გაქვს ეგ ბუნებრივია, ნუ ამბობ ეგეთ რამეს. რა კი ბოგული მეტკინა, ყველაფერი კარგად იქნება, მადლობა ძვირფასო, დიდი მადლობა ჩემო საყვარელო ირმა. ღმერთმა დაგიფარო ცუდისგან ჩემო ლამაზო. ხრეობას ძალს და კარგად ყოფნას გისურვებ, მიყვარხარ, მადლობა ჩემო საყვარელო. ბონი რა საყვარელი ხარ პატარა ცისკნა, რამდენს გეფერებული, ვოიმე, ჯანში ტკბოა. კარინა, მეც მქონდა ეგეთი რაღაცა პებროადენომა და ოპერაცია გავუკეთე 19 წელს, ყველაფერი კარგად იქნება. რა კარგია ძირფასო. თამარ უბრალოდ სირცხვილი ამ ეპოქაში ვერ იგებდე, დონაცია რა არის და ერთ სირცხვილად ჩათვალო ბლოგერი, რომელიც ამდენ შრომობს, რომ ყოველ დღე ასეთი საყვარელი და ორიგინალური კონტენტი შექმნას და გაგვიზიაროს, რატომ არ უნდა გქონდეს მის გულშემატკივრებს საშუალება გამოხატონ კიდევ უფრო მეტი სიყვარული და მხარდაჭერა ამ ადამიანის მიმართ. დონაცია არის ჩვეულებრივი მიღებული პრაქტიკა, რომელიც ამის საშუალებას გვაძლევს, ვისაც ეს ცუდი და სამარცხვინო გონია ცოტა გამოდით გამოქვაბულიდან, სირცხვილია. ნინ წარმატებები შენ, მადლობა ჩემო საყვარელო, დიდი მადლობა. ხო, აი ეგ ის აი რა, რომ კიდევ ერთხელ რომ უნდათ რომ ადამიანს უკბინო. ადამიანს უკბინონ. ამიტომ არავინ არავის არ თხოვს, არავინ არავის არ აძალებს. ჩვენ თუ ადამიანი გიყვარს და გინდა რომ გაახარო, აი მხოლოდ შენ და იმ ადამიანის საქმე არავისაო. მათო კომიკას კომო. ვინ ცუდი არ ფიქრო საყვარელო. ყველაფერი კარგად იქნება, შენ ცუდი არაფერი მოგიგო, უფალეკ ფაილდეს მიყვარხარ, მადლობა ჩემო საყვარელო. ლელო, ძალიან მიყვარხარ, მე ციცი როგორ გიხდება დედაშვილს აწევით მე ულამაზესები ხართ, მიყვარხართ პრინცესებს გავხართ, მადლობა ჩემო საყვარელო. ჩემო საყვარელო ვერ გეტყვი რომ არის სანერვო, მაგრამ თავხელში უნდა იყვან და გამხდნევდე უფალი შენთან იქნება ყოველთვის და დაგიცავს, მადლობა. მეც მაგის იმედი მაქვს ჩემო ძვირფასო. მეც მაგის იმედი მაქვს. ხათუნა ყველაფერი კარგად იქნება ღვთის წყალობით. მადლობა ძვირფასო. აუცილებლად მე გავიკეთებ მაგ იმას ტესტს და წარმოგიდგენიათ. ხო, არის დიდი ალბათობა რომ მქონდეს ეგ გენი, მაგრამ თუ არ მქონდა ეგ გენი, უბრალოდ რამხელა საჩუქარი იქნება. მინდა რომ გავიკეთო ეგ აუცილებლად მგონი 1800 ლარიდეს და ეგ უნდა მოვაგროვა აუცილებლად და ახლა რომ მქონდეს ეგ ფული, აი რომ მედოს ეგ თანხა, ხო? ხვალე გავიკეთებდი. მაგრამ ნახე როგორი რაღაცა მაგას რო გაიკეთებ, მე თუ გაქვს ეგ გენი. მე რაც უფრო მალე გაიკეთებ ოპერაციას და მოიშორებ იმ მასაჟება, გაგიჩნდეს მით უკეთესი. იმიტომ რომ აი 40-ის ფარგლებში იცის რა. ხო და ეგრე. ინგა რა თქმა უნდა ყველაფერი კარგად იქნება რა თუ რის თუ მიწისძვრილი ეგეთი ეგ რაოდენობა აქ 2 ევრო ღირს 1 კილო ღირს 2 ევრო არ გამაგიჟო 12 ლარი რა ამბავი ასალ შეფასები ასული მანდ მოკლ აუ აქ ფასები კატასტროფულად არის მარიამ ნინი ლამაზი როგორ ხარ მომენატრა ძალიან ლამაზი გოგო ხარ შენ ძალიან მიყვარხარ ძალიან ლამაზი ხარ მადლობა ძვირფასო ია, შიში უკან დატოვა ჩემო საყვარელო, კაიგზე იფიქრე, მადლობა ჩემო საყვარელო.
ნინი არ ინერვიულო საყვარელო არ შეიძლება არ იდარდო კარგზე იფიქრე მიენდე უფალს უფალი გფარდეს როგორ მიყვარხართ ხალხო რომ აი ესეთი პოზიტიურები ხართ ჩემი მაყურებლები აი ძალიან მიყვარხართ ბელა ნინის სკრინინგში რომ გაგეკეთებინა მან ვიკეთებ ძვირფასო ოღონდ მარტო საბურთალოს სკრინინგ ცენტრში აქვთ მამოგრაფია და იქ მივდივარ შენ ესეთი გხარ ყველაფერი იქნება კარგად ამის გჭიროდეს მადლობა ძვირფასო როზეტა რა ლამაზი სახელია ნონა ნინი მარიმ დამიწერა დავიძაბე რა სწრაფად დადიხარო მე დავდივარ სწრაფად არა მგონი რომ სწრაფად დავდიოდი просто ის მონაკვეთში გავიარე სწრაფად აუცილებლად ხომ არ ვიარო სწრაფად პიკში მაგას მეუბნება ხომ მეიკა და ყველა აუჩი კარა მიდი მიაწექი და შემდეგ აი 8 საათიც გახდა ეხლა 8-ზე უნდა დავიწყო გამზადება რა ყველაფერი გამზადებული მაქვს უბრალოდ რავი 10-ზე ხო იქ უნდა ვიყო და ვარ დამაგვიანდეს მოკლედ მიყვარხართ ხალხო ძალიან კიდევ ერთხელ მისურვეთ წარმატებები რა თქმა უნდა ყველაფერს გეტყვით და გაგაგებინებთ რას მეტყვიან აი ეხლა რეკავს ჩემი ბუძინიკი მეგონა რომ შეიძლება აქამდე მძინებოდა ხო ძალიან მიხარია რომ გუშინ ადვილად დავიწინე და მშვენივრად დავიწინე მეგონა რომ ვერ დავიცინებდი იმიტომ ვიცი ხომ ეხლა რაღაცა გეთების წინ მაგრამ ან როგორ მქონდა იცით მთელი ეს დღე ან შეგნებულად არ მივიდე ანუ გაცნობიერებული მქონდა ნახე როგორი რაღაცა რომ რა აზრია ხო თუ კარგად არის ყველაფერი აზრია ანუ რის უნდა ინერვიულო წინასწარ თუ ცუდად არის ყველაფერი მაგ შემთხვევაში და რის უნდა ინერვიულო რა აზრია რა შეცვლი ხო ეს მქონდა ჩემი თავის ნათქვამი და გაცნობიერებული ანუ აზრებს არ ხარ მიუყვებოდი პირველად რომ ჩამithრია იმის გარდა მაგრამ ნახე ანუ შინაგანად გღრაღნის მოლოდინი აი გარი ვისაც ქონიათ მოლოდინი ეგეთი ამბებზე წასვლის წინ თუ არის რაღაც არის გეშინიათ ან რაღაცას ცელოდებით ან პასუხი ან ექიმთან ვიზიტი ან რაღაც ანუ იმათ ის გაიგებთ ისინი რასაც ვიძახი გაგვაცით კარგი დღე ყველას დონაციისთვის მონაცემები აღწერაშია და ლაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ არხი და მიყვარხართ ყველას კარგი დღე ძვირფასებო